დავიწყე. გამარჯობა მეგობრებო. გამარჯობა, გამარჯობა. დავბრუნდით. დღეს რას აკეთებდი? რავი, გარეთ ვიყავით. დაშალიჩობდი რომ მითხრა სად ისეირნე, სად ვიდა. სამწუხაროდ გლდანში მომიწია ყოფნა ცოტა. კაი, მოკლედ მეგობრებო. დამაძილი დაფარე დღეს რო გვითხრა ძალიან 3 კილომეტრი. ეხა შედი ტელეფონში, შეძმო ისა 9 კილომეტრი წეს დღეს. უკვე, ანუ შეიძლება არ გამიგდეს. კაი, მოკლედ ხალხო, დაუბრუნდით პრემიუმებით, ახალი პრემიუმები უნდა გავხსნათ, ყუთები გვაქვს და ასე შემდეგ. აუცილებლად ვალაიკებთ ვიდეოს, არხს ვიწერთ თავიდან და ზარისღლებსაც თავიდან ვააქტივირებთ, რომ ყველა notification-ები მოგივიდეთ ხოლმე. ანუ შენ მითხარი ეგ და მაგის მე რა ლაპარაკობ, მაგებს ხოდა რა მაინც რა. ხო, კაი, დავიწყოთ მოკლედ, აგერ ვექტორაა თუ ვიქტორაა თუ ვიღაცაა, გავხსნათ. აქ დავაგდებ, არა ეს არა. აქ დავაგდებ აი ამ ყოს, აი ხანახე. ოპა. მაია მალინკაა გეტო ნეზო და. ვერ დავაგდე? ეს დავაგდე ეს რა. ამ სპასალარი კაცი იყო თაუნება. კაი, ვერ აქ ვერაფერი ვერ დავაგდე. კაი, სპარტარ. კაი, გა ერთი წამი ჯიგო. აგარც იმღერო თუ ანუ ვერ მივხვდი რა გიდა. ო. უი, დაგვავიწყდა ხალხო, ჩვენი სტუმარი არის EG Sehmet, ესე აწერია ამ ადამიანს. გავგზავნოთ ჩიქერები, ვისაც არ დაგეზარებათ 526 326 72 56. გავგზავნოთ ვეჭვენ. აკაუნტს გადახედე და ვაფშე არაფერი არ აქვს და რაღაცები თუ არ დავყარეთ, კარგი, მაგრამ გამიტყდება. კაი, მოდი გავხსნათ. ესე. დაუშვით. supply წამი რაღაც ხმა არ მომწონს სწორედ არ მომწონს ხმა კაი შემდეგი სად არის ჩაუსხმეთ. სამუდამო მაინც დააგდო რამე აბა. კაი, ეს დაუსკიფეთ. ერთის დაუსკიფეთ. ეს. წინა ვიდეოში გებახსოვრებათ ხალხო, რამდენი რაღაცა. დავაგდეთ საფლაი. ან მაგარი, ყველა შენი ვიდეო ვიცის, მასკა გიჟი ხარ უიმე. დღეს როგორ გიცნეს მასკა? მოუყევი რა ხალხ. ჩურჩუტო. კაი, აქ ვერაფერი ვერ დავაგდეთ, რამდენი ცალი გვაქვს? უჭირო. ვერაფერი ვერ დააგდო ხალხო. აა, მოიცე, ჯერ 4 ცალი ისვა კიდე. მოცადა, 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 მოცადა. უში, დიდი დავატირესა ჩემო. так, 4 ცალი გვაქვს, კიდე 2 ცალი. და პარაშუტი, კარაბინი. ნიმოთ. კაი, არაუშავს, გადავედით კლასიკებში. მოცადა ჯერ ერთიდან ვიყიდოთ რაღაცები. აუ, ერთი ყუთი გვაკლდება და 40 იქნებოდა ეს. პრემიუმი. წამი კლანში ცხოვრებას აღებდელი. არა. კაი, გავაგრძელოთ ახლა ჩვენ სად არის? დავაი, 10-ი გავუშვოთ. აქ შანსია მანქანაზე, კოლგაზე, ჩანთაზე და ამ ზონზე. მანქანა რომ დავაგდოთ ახლა მურთას. დახატავს. შეიძლება დააგდოს, მაგრამ ეს შანსები ტყულა ვაფშე. მე მგონი წეჭი ტყულა, მაგრამ აი ჭესთი კაუნთებზე უნდა ყიდეს რაღაცა, ანუ არაფერი რა არის. ო, ასეთი კაუნთებია.
აკაუნტებზე ინვესტიციებს. მაგარი ემოცხია. აი შემდეგ ერთსალი. იმდენ დააგდო გონი გამოს. ოპა, კალაშა არ ქონდა. ო, რა ლამაზი კალაშაა. ძალიან კაი. კაი, კაი. კაი, როგორ? კაკაი მია მეთქი. ანუ კარგი და აკაი მიგაერთიანე? კაკაი მია მეთქი. აუ, კარგი იყო. კაის დაუსკიფო და ემოთხი. დინავო. ემოთხი. ოპა, ხუარ მიხადავე. ბიჭო, მეგონი ამაზია შანსები. არა, კაია. ამასახშეშ. კაია, კაია. რაღაცებს რო ყრის, მაინც კაია. გასწორა. აია. გიჟივით უასე. უასე ძალიან ძერს. ეს არ დავაგდეთ, მაგრამ მეორე დავაგდეთ. კაი, ესენი გვაქვს სკიფებით გავხსნათ 8 ცალი, იქნებ კიდე რამე გაგვიგარდეს. ეთქი არხებს. ბოლო. ხოი არა, აი საბო. არ სა როქსი ყველა ბოლომი. აუ, ვაიცა, მაგრად გამისწორდა. კალაშაზე სკინი არ ქონდა და მე მგონი მანქანა ნუ ამ სკინს არ შეცვლით, იმიტომ რომ ძალიან ძერს სკინია. აქ კალაშა დავაყენოთ და თან გამოვაჩინოთ შოუე იქნება. პირველი. და ესეც. ესეც შევურთოთ. ის პირველი უნდა ჩაგერთო იქ. ვაიცა, ნახერე. ე. როდო? პირველი უნდა ჩაგერთო, სუ პირველი. არ შევხედე გას. აი, მე გავაყვით რა ჯიგარი. ჯივით, აი ხა პრემიუმზე Skyzman-ს დააგდებს და პრემიუმზე გვინდა ხა ბერილი, უეჭველი. იმიტომ რომ სკინები არა აქვს აშკარად. აუ, ერთი ცალი გვინდა რა ეს დედა. 50 ცალს გავხსნი. მაგრამ არა უშავს. კარგი, დავაი დაუშვათ ცალი პირველი. აგვინდა ბერილის მალი ჩანთა ჰელმეტის. რამდენი გინდა 25? გარანტირებულს გარეშ თუ დააგდო. ბერილი ხო? ო. ამას ვდეს ყველას პირველს ხო? არა, პირველად დავაგდე. ვაფშე არც დამიგდია ეს. კაი, ბოლოდან დაიწყო. ბერილი გვინდა რა. აუ ეს რა მარხინი. მე თვეებიც მომდი. რომელი? ეს? მე დიდი და არა, მაგრამ აი ჰელმეტი, აი ეს ზმანი, ხო, მთლიანად ზმანი კაია. ჩანთა და ეს ბერილი რა. კარო არ მოძრაობს ის. ხო, რო არ მოძრაობს, ეხავს. იმის ზმანის რაღაცა მოძრაობს, მაგრამ ეს არ მოძრაობს. რა ეს დაუსხიფეთ. ოპა, შე რო გინდა და. კაი, ამის სეტიც დაგვიგდე ხა და ბერილიც. ანუ ზმობას გაფიცებ. კიდე კაი არ ვთქვი ხა და ამავრწყვარ. კაი, კაი ვიცი ხა. აუ, ეხა უნდა მეტყვა გაიწუდი რაღაც. კაი, ცოტა ხანი და არ დაგავიწყდეს ეხა მოვშელი ხალე. დამოჭა მაგრები. არა, ჩემ მიუბი ეს პაუზა. ორი წამიც და მოვრჩები ხალე. აუ, ბერილი დააგდე, თხო. აუ, რა შეკრული კუტკა დააგდო თავის. ისმანი დააგდო, ძალიან კაი. ცეტი შეიკრა. ოუ, რამდენი რაღაცა დავაქოლეგდებ რა. ერთი წამი ზმანი ჩავაცვა, ზერსკის მანია. ეს და აი კაიმს მოუხდება ეს. აჰა, ბრა. მაშინ აღარ გამოაჩინო ჰელმეტი. აუ, ბაზარი არ მოცადე. Settings. ეს ახო? აა. ზემოდან მესამე. აი ეს. ოკეი. ახე რა ბიჭი დაუყენე. ჩანთა არ უხდება ერთი ის ცოტა. სამწუხაროდ სხვა ჩანთა არა გვაქვს. კაი, მოცადე აქ ის მუთლი გავაკეთოთ. და ეს 9 ცალი გავხსნათ. აქ კიდე გვაქვს შანსი ფერილის. ჯერ ამი ყველაფერი არ მოცენით. კაი, ესენი სტიფებით გავუშვა. რამე დააგდა. რამე დააგდა შენდე და აუ, რამდენია და შენი კი არ ვიცი. აი საბოლოო. სავარაუდო.
ტუტრიალებს ეს. არ ვიცი, შემიძლია რაი მაგდროს შემიძლია მაგრავცემო. ამის დაპროექტებენ. არა უშავს ბრა, ძალიან კაი რაღაცები დაუგუდეთ. არა, კი კაი რაღაცები დააგეთ. ცოტა აქ კიდე ერთი კლასიკი გაგვეჩითა, მეგობრებო. რომელიც ყინულზემო ციკისებს. იმედია. ეხლა რა დააგდოს ის უაზი. უკარეთ. საუ. მაგარი ვაინი ფუდი დაგვიკეთე. არა უშავს. კაი რაღაცები დაუგუდეთ, სეტები, მანქანები და რაღაცები მშვენიერი. კიდე ასეთი მოგროვება და იყოდება. ეე, აკაუნტი ნანა ჩაეხოდება. ეხა მანქანა დაუგდეთ, ბრატ, აგი რეზმანი თავის სეტით იარაღი დაუგდეთ კალაშაზე სკინერთან. აი მოთხზე ვერ დავაგდეთ ფერფენ, მაგრამ არა უშავს. ჩანთას გონი ის ჩანთაჯობია მეორე წითელი ვარ. ესენა? ეს. ეე. იყოს. ესე ხავიღეთ. ო, ეს ჰელმეტი დავაგდეთ კიდე აგერ. ამ სეტისა. ესენი არის გვინდა. აი საროჩკები მოგცა. რა დავაგდეთ აქ? ეს საროჩკებს იძლევა ბრატ. აა. აი ეს ისა ამ გონი. წეხარო იყო. აი მაშინ. კი კი კი. დროებითი იყო. ნო. ეს იმდენი პარაშუტი ყარა მგონი ბოლოს მაინც დააგდო ისა გარანტირებ. დააგ. ეგა. მოკლედ მეგობრებო, კაი ოპენინგი იყო, ცოტა ყუთების მიუხედავად. და კაი რაღაცები დავყარეთ, მშვენიერი რაღაცები დავყარეთ. აა უეჭველი დაალაიქეთ ეს ვიდეო და ავიყვანოთ 10000 ლაიქზე, არხიც თავიდან გამოიწერეთ, ზარცილიკის თავიდან გააქტიურეთ და ამით დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მადლობა ყველას, კარგად.